მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ კაპიტანი მარველის ფილმის უსპოილერო განხილვა. დავიწყოთ. თავდაპირველად მინდა გესაუბროთ მსახიობი ბრი ლარსონის განცხადებაზე, რომელმაც ინტერნეტი სრულიად მოიცვა და დიდი დაბრკოლება შეუქმნა თავად კაპიტანი მარველის ფილმს. მსახიობის კომენტარმა უდიდესი უკმაყოფილება და პროტესტის გრძნობა აღძრა ხალხში, რამაც თავისი საქმე გააკეთა და ფილმს რეიტინგი საგრძნობლად დაუგდო. საუბარი მაქვს ბრი ლარსონის განცხადებაზე, რომელიც ხალხმა საკმაოდ ცუდად და არასწორად გაიგო. მოდი ჯერ ვთქვათ ის, რისიც ხალხს ჯერა და რამაც ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა კომპანიას. ხალხის თქმით ბრი ლარსონმა გააკეთა კომენტარი, რომელიც რასისტული და დისკრიმინაციული სახის იყო. მათი თქმით, მსახიობს არ აინტერესებს თეთრკანიანი მამაკაცების აზრი, მათ შეფასებებს და განხილვებს არანაირ მნიშვნელობას არ ანიჭებს და საერთოდ კარგი იქნება თუ თეთრკანიანი მამაკაცები კაპიტანი მარველის ფილმს არ ნახავენ. ეს არის მიზეზი, რის გამოც ხალხმა მსახიობი შეიძულა და ნამდვილი ჯოჯოხეთი მოუწყვეს მას ინტერნეტში, თუმცა ამ შემთხვევაშიც არავინ სულ საჭირო კითხვებს და ყველას ყველაფრის ბრმად სჯერა. არავის უკითხავს თუ რაში სჭირდება ბრი ლარსონს თეთრკანიანი მამაკაცების ასეთი დაკნინება და მათზე მსგავსი კომენტარის გაკეთება. მოდი მე გაგარკვევთ თუ რა მოხდა რეალურად. მსახიობმა ასეთი ტიპის განცხადება ნამდვილად გააკეთა, თუმცა მან დაგმოარა თეთრკანიანი მამაკაცები, არამედ მარველის სექსისტი მაყურებლები. ბრი ლარსონი განასახიერებს მარველის სამყაროს ერთ-ერთ ყველაზე ძლევამოსილ არსებას. ასე რომ ნამდვილად არ უნდა ხალხმა მის პერსონაჟს შეხედოს როგორც სექს სიმბოლოს. დაახლოებით ისე როგორც სკარლეტ იოჰანსონის შავ ქრივს და გალ გადოტის ქალ საოცრებას უყურებენ. ალბათ ხვდებით, რასაც გულისხმობ, რადგან ყველაფრის საჯარო თქმა არ მინდა. რა თქმა უნდა, მსახიობს არ აინტერესებს ასეთი ხალხის აზრი და არ სიამოვნებს მათგან ასეთი დამოკიდებულება, ხოლო ეს ყველაფერი მედიამ და ტელევიზიამ ისე შეფუთა, როგორც ეს მათ რეიტინგს აწყობდა. რა თქმა უნდა, ყველა ტელევიზია თუ პრესა ასე მუშაობს. ხალხი კი ყველანაირი კითხვების დასმის გარეშე იჯერებს მათ მიერ ნათქვამს და უაზრო პროტესტის გრძნობას ამჟღავნებს. დიახ, ამ ხელა შესავალი სწორედ იმიტომ გავუკეთე, რომ იცოდეთ, ვიდეოში ნახსენები ნეგატივი თუ პოზიტივი არ იქნება იქიდან წამოსული, რომ მე ფილმის ანახავად ბრი ლარსონის განცხადებაზე დაბოხმილი წავედი და ფილმს სპეციალურად უარყოფითად ვუყურე. არანაირად, პირიქით, მე ამ ფილმის წარმატება ნამდვილად მინდოდა, ასე რომ მოდი დავანებოთ თავი მსახიობის განცხადებას და განვიხილოთ უშუალოდ ის, რაც მარველმა ამჯერად წარმოგვიდგინა. კარგი, ჯერ ვისაუბროთ თავად კეროლ დენვერსზე. ვინ არის ის, საიდან მოდის და რას წარმოადგენს ფილმში? კეროლ დენვერსი არის კრის რასის ელიტარული რაზმის წევრი, კოდური სახელით ვერსი. კრის ელიტარული დანაყოფი ასრულებს უზენაესი ინტელიგენციის ბრძანებებსა და მითითებებს. უზენაესი ინტელიგენცია კი არის ხელოვნური ინტელიგენციური სისტემა, რომელიც მართავს მათ სამყაროს. მეომრები იწვრთნებიან ისე, რომ ნებისმიერი დავალება თუ მისია ზედმეტი კითხვების გარეშე შეასრულონ. კეროლი კრის გუნდის ყველაზე ძლიერი წევრია. მას აქვს ერთი მთავარი სისუსტე. ეს არის ემოციების უკონტროლობა და ბრძოლის დროს ემოციებზე დაყრდნობა, თუმცა ამის დამიუხედავად კრის გუნდი მის ძალებს იყენებს ყველა მისიაზე, როგორც მთავარ და საყრდენ მამოძრავებელ ძალას. თუმცა კეროლის ისტორია, რა თქმა უნდა, კრის პლანეტაზე არ დაწყებულა. მას აქვს საკუთარი კრისგან დამოუკიდებელი origin story, რომელსაც ფილმში ფლეშბექების საშუალებით გადმოგცემენ. კეროლი ცდილობს გაიხსენოს წარსული, რომელიც ფრაგმენტებად მიმოფანტულია მის გონებაში, თუმცა მის გამთლიანებას ვერ ახერხებს. ხო, აქვე დავამატებ, რომ ბრი ლარსონი მშვენივრად ირგებს კეროლის და კაპიტანი მარველის როლს, ასე რომ ვფიქრობ, მშვენიერი არჩევანი იყო ეს მსახიობი ამ უძლიერესი გმირის როლზე. გარდა ამისა, იყო მოსაზრებები, რომ ფილმი ზედმეტად ფემინისტურ ტონს აიღებდა. სწორედ ეს იყო მაყურებლების მხრიდან კიდევ ერთი უკმაყოფილების მიზეზი, მაგრამ სულ ტყუილად. ფილმს არ აქვს ზედმეტად გადაჭარბებული მინიშნებები ამ საკითხთან დაკავშირებით, მით უმეტეს ქალის საოცრებას ფილმის მერე, სადაც ამ მესიჯებს პირდაპირ შეუფარავად გვაწვდიან, თუნდაც იმით, რომ ომის სიკვდილიანობის და ნგრევის მიზეზი სწორედ კაცია, თუნდაც იმით, რომ ქალები კაცებისგან განცალკევებით კუნძულზე ცხოვრობენ და ასე შემდეგ. მსგავს არაფერს ვხვდებით კაპიტანი მარველის ფილმში და ეს თემა ნამდვილად არ შეგაწუხებთ. დედამიწაზე შემთხვევით მოხვედრილ კეროლს სიტუაციის გაცნობიერებაში ეხმარება აგენტი ნიკ ფიური, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ არ არის შილდის ლიდერი. ჩვენ ვხედავთ ასაკით პატარა და შედარებით გამოუცდილ ნიკს. მისი და კეროლის ნარატივი და ურთიერთობა ნამდვილად ფილმის დადებითი ნაწილია. როდესაც ნიკ ფიურის ამ გადმოსახედიდან ნახავთ, ჯერ ის მხოლოდ რიგითი აგენტია, მიხვდებით რამხელა განვითარება განიცადა პერსონაჟმა, თანამედროვე დროის ამსახველ ფილმებში, მაგალითად ზამთრის ჯარისკაცსა და შურისმაძიებლების ნაწილებში.
1-2 სიტყვა ვთქვათ კრის გუნდსა და რონინზე. კრის ელიტარული დანაყოფი ალბათ ფილმის დასაწყისში უფრო აქტიურად ჩანს, ვიდრე ფილმის მეორე ნაწილში. ხოლო რონინისგან განსაკუთრებულ ნურაფერზე ელოდებით, რადგან საკმაოდ დაიკარგა პერსონაჟი ფილმში. არ ვიცი, შეიძლება ეს საჭიროც კი იყო. რაც შეეხება ბოროტმოქმედებს, ძალიან მინდა ამაზე გახსნათ საუბარი, თუმცა არ გამოვა, რადგან ეს პირდაპირ და ძირითად სპოილერებს უკავშირდება. ასე რომ დასაწყისში, რადგანაც ვთქვით, განხილვა იქნებოდა უსპოილერო, შევასრულოთ პირობა და მაყურებელ დისკომფორტს მივ შევუქმნით. თუმცა გეტყვით, რომ სკროლების ლიდერი თალოსი საკმაოდ კარგ პერსონაჟად აღვიქვი, მისი მიზნებით და მოტივებით. თუმცა რაღა დაგიმალოთ და ფილმში ბევრი, არა ძალიან ბევრი კლიშე და ბანალური სცენაა. თუმცა ეს გასაგებიც არის. უკვე მე რამდენად ვამბობ, რომ ორიჯინ ფილმებში ეს ნამდვილად მოსალოდნელია. ფილმში არ არის რა თქმა უნდა იმდენი სიურპრიზი, რამდენიც უსასრულობის ომში ვიხილეთ, თუმცა მაინც ცდილობენ მაყურებელს შესთავაზონ მოულოდნელი ტვისტები და სიუჟეტური ცვლილებები. კლიშე სცენებში ვიგულისხმე, მაგალითად ისეთი სცენები, სადაც მთავარი გმირი ჯერ ძალიან იჩაგრება, ძირს ეცემა, შემდეგ კი ეპიკური წამოდგომით ყველასა და ყველაფერს მარტივად უმკლავდება. ხო, მართლა. ეპიკური სცენების ნაკლებობა ნამდვილად არის. დარბაზი სპეციალურად უცხოელ მაყურებლებთან ერთად ავირჩია, რათა ოვაციების და ემოციების ნაკლებობა არ ყოფილიყო, თუმცა თავად ფილმი არ იძლეოდა ამის საშუალებას. მაგალითად, აკვამენის ფილმში ამის პრობლემა არ ყოფილა. კაპიტანი მარველი კი ამ მხრივ იმედგაცრუებაა. გარდა ამისა, რაც შეეხება კეროლ დენვერსის კაპიტანი მარველის ძალებს, ესეც მეტწილად იმედგაცრუებას უნდა მივაწერო. თავად მსახიობმა თავის პერსონაჟს ძალიან დიდი პიარი გაუკეთა. მან თქვა, რომ ფილმის ვერსიასაც კი პლანეტების განადგურება შეეძლებოდა, თუმცა რეალურად კაპიტანი მარველი მის შესაძლებლობებს ფილმის პირველ ნაწილში სრულიად ავლენს. დანარჩენი საათ ნახევარი კი მაყურებელი ერთი და იგივე ტრიე უკებს, მოქმედებებსა და ქორეოგრაფიას უყურებს, რასაც ნამდვილად არ ველოდი. თავად გმირი იმდენად ძლიერი და მრავალფეროვანია, რომ გაცილებით მეტი ლამაზი სცენის შექმნა შეეძლოთ. ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ თითქოს მონტაჟისთვის გამოყოფილი დრო და ენერგია დაზოგეს, რაც ფილმს ასკარად შეეწყო, თუნდაც გარკვეულ მომენტებში CGI-ის დაბალი დონის დამუშავებით. ამის შემდეგ დიდი უკმაყოფილება შემიძლია გამოთქვა კოსმოსის წარმოჩენაზე. თავად რეჟისორის და მსახიობის თქმით, ბრძოლების 60% კოსმოსში უნდა განვითარებულიყო, ასე რომ მე პირადად რაღაც გრანდიოზულს ველოდი, ისეც, როგორც გალაქტიკის მცველების ფილმს გაუტოლდებოდა მაინც, მაგრამ არანაირად. კოსმოსის თემა ძალიან მეორეხარისხოვანი გახდა, რითიც გალაქტიკის მცველებმა დაამტკიცა, რომ ამ ფილმზე კარგად კოსმოსის ატმოსფეროს ვერაფერი გადმოსცემს. ძალიან ზერელი დამოკიდებულება შეამჩნია კაპიტან მარველში ამ უმნიშვნელოვანესი და აუცილებელი დეტალის მიმართ, რაც არ მესიამოვნა. ჩვენ ვიცოდით, რომ ფილმის მოვლენები 90-იან წლებში განვითარდებოდა, ასე რომ მუსიკის მხრივ ცოტა მეც ველოდი. აი თუნდაც ისევ და ისევ გალაქტიკის მცველები არაჩვეულებრივად გადმოსცემს მისი დროისა და მოცემული პერიოდის ატმოსფეროს და ამის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი სწორედ მუსიკაა. კაპიტანი მარველის ფილმი კი ვერ ახერხებს რაიმე მსგავსი ან თუნდაც უკეთესი შემოგთავაზოს. თუმცა ძალიან სასიამოვნოდ საყურებელია კეროლ დენვერსის ურთიერთობა მის მეგობარ პილოტ მარია რემბოსთან და მის შვილთან. მათი დიალოგების სცენებს მეტად მყუდრო და ოჯახური ხასიათი შემოაქვს ფილმში. გარდა ამისა, კარგად არის კეროლის დილემა წარმოჩენილი, როდესაც ის ყველასგან და ყველაფრისგან ტყუილის მსხვერპლი ხდება და ისიც კი არ იცის რეალურად ვინ არის და რას წარმოადგენს. როგორც გითხარით, დენვერსის მთავარი სიუსუსტე ემოციების გავკონტროლებლობა და დაუმორჩილებლობაა, რის დამორჩილებასაც ხელოვნური საშუალებებით ახერხებს. ასე რომ მთელი ფილმის მანძილზე კაპიტანი თითქოს არასრულყოფილ ძალებს ვეცნობით. თუმცა იმის იმედი გვაქვს, რომ ფილმის ბოლო ნაწილი განსაკუთრებული იქნება და გმირის პოტენციალს უკეთესად წარმოაჩენს, თუმცა ასე ვთქვათ, გმირის აღზევება და სრული ძალების დემონსტრაცია განსაკუთრებული არაფერი ყოფილა. ანუ რაღაც ახალი არ შემოუთავაზებიეთ. კვლავ იმის მსგავსი გაცვეთილი საბრძოლო სცენები, როგორც ფილმის პირველ ნაწილში უკვე ვნახეთ. თუმცა არ შემიძლია არ აღვნიშნო ფილმის უდავ დადებითი პერსონაჟი, ეს არის კეროლის კატა გუსი. საკმაოდ სახალისო და საინტერესო როლი მოირგო კატამ ფილმში, რაზეც ალბათ ისინი დამეთანხმებიან, ვინც უკვე ნახა ფილმი. გარდა ამისა, საკმაოდ ლოგიკურად აიხსნა ის თუ როგორ დაკარგა ნიკ ფიურის მთვალი. გაიხსენეთ მისი სიტყვები ზამთრის ჭარისგაცის ფილმში. ბოლოს, როდესაც ვინმეს ვენდე, თვალი დავკარგე. შეიძლება ეს ფილმი სტანდარტული და საკმაოდ კარგიც ყოფილიყო მარველის რომელიმე მეორე ხარისხოვანი და ირიბი პერსონაჟისთვის, თუმცა როდესაც გმირს ამხელა პიარს უკეთებ ფილმამდე და მის მიერ მოლოდინს მაქსიმალურად ზრდი, ვფიქრობ მისი უნარების წარდგენა ბევრად უფრო სრულყოფილი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ალბათ Endgame-ის ფილმში ის ბევრად უფრო განვითარებული დაგვიბრუნდება. რა ვიცი, ვფიქრობ უსპოილერო განხილვისთვის ყველაფერი ამოუწურა და დანარჩენი უკვე ფილმის მთავარ და საკონცერტო პლოტთან არის დაკავშირებული, რისი თქმას თქვენთვის ნამდვილად არ მინდა. ხო, ფილმს აქვს ორი პოსტკრედიტ სცენა, რასაც უკვე მომდევნო ვიდეოში ავხსნით და დავაკავშირებთ მარველის მომავალ ფილმთან. საბოლოოდ მაღალი დონის ფილმს ნამდვილად ვერ უწოდებთ, როგორც ხედავთ, ჩემ თვალს საკმაოდ ბევრი ჩავარდნა აქვს. თუმცა ის შეფასებები, რომელიც მიიღო, ვფიქრობ ცოტა არ იყოს და გადაჭარბებულია. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით და უკვე დაელოდეთ ვიდეოს, სადაც ავხსნით კრედიტ სცენების ასრთა და დატვირთვას. იქ უკვე სიჩუმის დარღვევა მოგვიწევს, რადგან პირველი პოსტკრედიტ სცენა ნამდვილად მრავლის მთქმელია. ასე რომ დარჩით არხზე. დროებით.